Oh, the weather outside is frightful, but the fire is so delightful. And since we've no place to go, let it snow, let it snow. Man, it doesn't show signs of stopping. And I brought me some. ყველაზე მაღალი გიორგი სადარი კენწეროში დაამაგრებს მე ბოლოს ერთ დიდ სათამაშოს. When we finally kiss goodnight. ბედნიერებას გისურვებთ, წარმატებებს. მომივიდა და უცხარი რა. რა მინდა ახალ წელს? ჩვენს მაყურებელს ვუსურებ, რომ გვიყურონ სულ ჩვენ და მარტო ჩვენ რომ გვიყურონ, ამას ვუსურებ ჩვენს მაყურებელს. იმალება ნაძვისხის უკან. მიმედიანი და წარმატებული წელი გქონდათ ყველას. სუფრასთან ახალი წლის ღამეს ესე ვწრები ხოლმე შევდივარ და ვიფიქრებ რამდენიმე სურვილს. მეხვეწებიან და ბოლოს 31-ში მე თუ არ ავაწყო, ბოლოს დეჩემი აწყობს ხოლმე. 31 დეკემბერს ხოლმე 1:10 თარიღი. სადაც ჩვენი განუყრელი ტრადიცია. ყოველთვის ყოლა ვარ 12-საათზე სუფრაზე. ახლა დაპირებები რომ აი ბოლო ატრიბუტი მე დავადო იქ თავზე, მაგრამ იმას უმრი ზაზაფაჩურია უნდა. კარი გამიღეთ, მეკლევარ, მომაქვს ხინი და ბარაკა, ხელში ნადვისხე მიტირავს და ხინი ცავს ეკავათ. შენ გამოცდილი მეკლე. კი. Let it snow. Let it snow. Madi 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 quella. Madi. Ai, ja, ja. Madi. Aha.